Chemi taubizdan mahasetebeli upro refleksia, upro iseti moraluri danamuseba, upro sitqvebit konflikti, brzola, khileba, rats asebe mishelovania, asotsiatsia, tvkat tsinastan. Mat ubralo dagugles. Ra aris saqiro. Nu că șeleba ragața sutra reba zvahten, ma gram princip și este. Gamoșta istru, Maria Halitauba, Romlebic, Bunebrivec, Avșir și Ariani, Midiastan, Romlebic, Mela Tauba, este o șelovanie, Sakartoloși, Visat sunt Sakartolos, da, Mugi de Bluba, da, Europa, Avșir și da, Europa și integrireba, da, Rusetizgan Tavi supleba, Aki, Mela Tauba, Ertiania, da, Epokebia, Ertiania, da, tu Tauba. Magram, Mela Tauba, Sakartolos, da, Mahasia Tebelio. Nai este mahasia tebeli are, cu atai genzis rouzo de ben, ho, gambedaoba, pragmatoloba, emoțiuroba, cu atu, ei, cartole bine, nici erebi are, ma gram, nici erebi, toate originalul rubis, gansa cu trebuie forma, ho, nici rom, ce davina, ce rom, zane sakmia ne bi are, ma galitat. Pirmel lui darbe vis șemdec, sini mă uvide, nici ah, ce rulubit, rom, uite, stau să-ți dai sau de nes, cu epsa cehmare bodin, ho. Cât ce mi-a obisnuit să scoie bit, ce mi-a obisnuit, rămâne să te axiezem copil varco, dar azi spun picre bieru, prometi mezrunda practicul. Haz gasmar, o cartul halx unda, Europa și copna, nu abara. Ca reagireps, sa cartul și adamiani, zaprat, im șișseru ar gavrustet. E zan concretul și și. E zan este de hrma, e zan cu geneticul și și. Pentru ce nu-i zgamustile bagoc. Da, e clar, odesat, atiata s-a obișnuit să meni scandireps, rusebo, rusebo, dama suhuiris, cartul odsnibas. Nu rabice, sunt buni, gana ce nu e. Sa cartul odsnibas, rusebo, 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 dominante biere nahal gazde, studente. Amis, rtsmena are cu tunda cu rigurii. Să vedem, așa, nahal ti citrom, meu, გამოჩნდა რაღაც შემაჯამებელი ინფორმაციის მისაწოდებლად პროტესტი ჰქონდა ახალგაზრდებს არ დავასახელებ კონკრეტულ პოლიტიკოს. ხო, ნუ ესეც არის, ესეც ცით რა არის ხლა ზოგიერთ პოლიტიკოს აქვს გარკვეულწილად მათაც უწევთ, ხო, ასე ვთქვათ, თვითდამკვიდრება, მათაც მოუწევთ რომ მოძებნონ ფორმები რომ მიიღონ ვთქვათ ლეგიტიმაცია ახალგაზრდებისაგან ვთქვათ, ხო, ზოგ პოლიტიკოს თავისი ასე ვთქვათ მხარდამჭერი ყავს ვიღაცას პირდაპირ აძლევს ლეგიტი ეს თან აქციები და დემონსტრაციები ხო დაწებული აგორადან და რომაული ფორუმიდან ესე პირდაპირი დემოკრატიის წესი ხო ეს ძალიან გზნობი არის დემონსტრაცია სადაც არის უამრავი ადამიანი ბევრად უფრო ინტიმურია შეგზნებები ვიდრე როცა 2 და 3 ადამიანი ლაპარაკობს იმიტომ რომ ძალიან სენსიტიური ხდება ორატორისა მაგალითად და დემონსტრაციის ურთიერთობა ამიტომ ძალიან შეშუმდები ბა პოლიტიკოსი ამიტომაც რეაქციები არის ძალიან ცოცხალი. პოლიტიკოსებმაც უნდა იფიქრონ, ხო? საშიში ფაზაში ვართ ჯერაც და ძალიან საშიში ფაზას ავწდით. უკრაინის წყალობით, უპირველეს ყოვლისა. უპირველეს ყოვლისა უკრაინის თავგანწირვამ და ბრძოლამ გააჩერა რუსეთის ოკუპაცია და ექსპანსია. Mere იქნებოდა ყაზახეთი, მერე რასაკვირველია სომხეთი, რომელიც ისედაც აი ცდილობს რომ ამ სატელიტური სივრციდან გამოვიდეს, ხო, და აი პაშინიანიც კი ახერხებს და ამბობს რომ დსთ-დან ფაქტობრივად გადის. Და მე მგონი ჩვენ ვართ ერთადერთი ამ პოსაბჭოთა სივრცეში, რომელიც აი თავს ვიკლავთ, რომ ოღონდ კი დავრჩეთ რუსეთთან. Და არის კატეგორია ადამიანებისა, ვისაც მუშაობს ეს პროპაგანდა. Ну მუშაობს, იმიტომ რომ ომის ეშინია ხალხს და ჩვენს გვეშინია, ხა ვის უნდა ომი? Magram, როდესაც ეხა უფრო, ანუ პროპაგანდა ხო ბანალურია, რომ იგივე არ გინდა განმეორდეს, რასაც უყურებდით მარიოპოლში რაც ხდებოდა, რაც ხდებოდა. ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ ტრამვები გვაქვს ომის. Და მეხსიერების პრობლემა. ხო, ისეთ რამე მეხსიერება ხშირ შემთხვევაში სწორედაც მეხსიერება მუშაობს იქ, სადაც მოქალაქე აზროვნებს. Ro anu asociațiile bicișteba, ruseț arunda endo, rom arunda darce da savletis gareșe. Mami s rolit cu înscăurebași. Ძალიან დიდი, ძალიან დიდი როლი, ალბათ როგორც ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში მშობელს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, ხო? ჩვენ მოვდივართ იმ ქცევებს ისე ვაყალიბებთ როგორც ასე ვთქვათ რა კონსტრუქციებითაც მოვდივართ ასე ვთქვათ ოჯახიდან, ხო? Nu ca tu ca ușoară, mama ce mi-a mai trebuit, schadia, mama ce mi-a mai trebuit, mama, ho, amitom, tu ca misi,
deci săjarul ceva, an săjarul ureului tu cei de bază îi ducas, răgazit se tălca, când că ne budă tarse, băbse mitoru, nu, zâlne de dîh, ormuză cu tălă vîți nu pmas, ho, magram, nu răz, răcșe că băușan od gavleneș mîsăs, nu, gult spedatul nu od coruț, ar mod gelat de dîh gavlenea condă, mas chemze, băbșo bidean, dar am xodot chemze, mitoru is tavis iarsit, pedagogia. Masamle beli, am sitit sau ucetesu, zaleni, sitit punebrivi gagebi, timdor absoluturat arahasiateb, starca arahasiateb, da, masi sitit helonuroba, amitomat schavda, masovotis, uamravi mocapeda, tresat schavda, zaleni unhuart, istavis mocapeps. Medzer terti aram holot șuilivar, arame divisi mocapetagani, dezunebli, anu, bunebrivat htebu, dați mahsus, mama cemi, esaris, mudbivat misi mușaoba, izdigast ilostan. Is hatavs, ragața muzica, chartuli, holotus, ragața ignebe, odus ragața ambibia, ragața ștabeștileba, romelic anaris vizualuri, an dacă am șirebuli, ragața eri se sahe hatebe. Azi da scoate s-o obazali, ce zambeu scamatopt. Ehla, agam camatopt, upro adrem camatopt dit holme, și obele mudbiot ragața eri atari sub macopilor și în masacle pura trebes. Arsi, albatuc, ma opile bizar, se eschoveltui, arsi. Rața rundă scoara, rața sa kitrihos, zeda pirze, kamatis. Da, șerșe prevași, me variare pro, rugurs albat cu elașvili, variare pro, braga sa irat albat ar copil vari se tihura drebia. Magram, zogadut politica se tihura cu kamatia, talia. Concretul personal e bis irguli batat scui ca matia, magram saerto, mai scedva saerto. S-ar certi că nobili biusti, verdis, romelic, mi save sahmuzum și diga, santa gata și de princip și ispiusti, ca mama ce mi-a spus, rugurți mei, cu tebi inspirații, scarot. Da, este anu etroba kideț, am portret sro, isari, sculptura, titkos. Suma, umete să mama ce mi-a snaha tebi, ideea, sahși. Da, nu scobi sa țari. Te da ce mi sa țari, ce bi, știu, mi-e gubri sa țari, mă grăb zirit, da, hegemonia, aris, mama ce mi se da, trui să pot să producte ulim hatuari. Aia care ce mi națeli colecții, națeli ari colecții, se metesat, ai copac discepi a caris, da, nu, națeli a cari, națeli ghide cu evitaris, da. Sakmaud, bevria, mevari seti melomani, aktivuri, celebi, aukwe, membax salia didi colecția, nu zale gamokvetili muzicaluri, gemumli, membax, membax salia clasicuri muzica. Da, sakmaud didi, se tocat istoria, membax ta tradiția, și grovebista, salia didi, mișul obasvanic, e psesulebas, șem sulebleba, se șem, sau operohodul ne-am mihor salian. Este ce mi-a picro program cu mulți la daris, inspirația, albat, mama ce mi-a zgândit, mi-a trebuit gitare, trebuie să-i muzica susmenda, nu masu pro, corseti germanului, simfoniuri muzica, gasa cu trebuie Richard Wagner, și mă cum e deba, da se șemdec, da se șemdec, dăm hatroștiu se zalian, ni se ti comportul, ia ho, te dostat gaz, da muzica ismis, ca ta sum șurda, mi-a zgândit, mama ce mi-a zgândit, eriz dros, zalian drtul, arian, cerlebi, didim cerlebi, rumbătați arușnit, muzicaluri poni. Roisini textze concentrate. Medzale mișnisca. Medzale mișnisca. Simtul ce plus text a vizi ritmi. Acta, ștabeștileba, mețuleba. Cartuli simgare bizale admiroa. Să gos folclori, asta e vetana medrove, mitoro, nu, meze ce mi-e gubre bizale, adreu pro, zale în actul rod, mherodit. Ho, imitom rom, nu es bani, mi-e orehma, pirulihma, zale gui guarda, da, nu, trebuie să sacați upro, se ișuia, tată, bă, tu armișe să zbu, nu o să-și mai cartul simt care zale mi-e guarda. Mare, race, e bab, mosmenas, ho, aie saris, martlat, usmen clasicul muzicas, arasodes popi, nu clasicul rugur arvismen, magram, arasodes, ce mi sirce și e saris. Gamova, ce mi-a hali romani, romecac, mă tu se scăltani, ani gamovi, de romă să-ți faci o riscu, ia sa cartulul sahelit, asi cu ea am romans, mare, e hatrul lui textie. Romelic moițav supro 80-ani წლების, anu საბჭოთა პერიოდის ბოლო წლებს და პოსაბჭოთა პერიოდის პირველ
წელს, ასე შეიძლება, ანუ ეს არის 99 წლის 9 აპრილის პერიოდი, ეს არის 91 წლის პუტჩი, არის ასე ვთქვათ ბიოგრაფიული ელემენტი და პრინციპში მე ვიტყოდი რომ აღზერეთ ცდელობა იყო ჩემგან რომ ესეთი თაობის უკვე უშუალოდ ჩემი თაობის ასე ვთქვათ პერსპექტივიდან ყოფილი იყო აღწერილი ისტორიაც, ანუ სად იწყება შენი ბიოგრაფია და სად იწყება ქვეყნის ბიოგრაფია, აი ამ პარადიგმაზე. Მაგრამ ნუ ალბათ მოვადრო და შეიძლება მეც დავწერო. ალბათ დავწერთ კიდეც, ხო, იმიტომ რომ აუცილებლად ეს ყველაფერი, ანუ აღწერა რატო არის მნიშვნელოვანი, ხო? როდესაც ვიცით ამბები, უფრო გვიადვილდება რომ შეცდომები ავიცილოთ მომავალში, ის შეცდომები, რომელიც არ იქცა გამოცდილება.